გახარიებს უთქვავთ, რომ ჩვენო აღარ დავდივართო აქციებზეო, მას შემდეგ რაც 4 ოქტომბერს მათ ნაცებმა აიღეს ხელში ლიდერშიპიო. ნუ ნაცები გვეძახეს ყველას, ან ნაცებზე დაქვემდებარებულები რა. ძალიან კი მეცნობა ეგ message box-ი, რომ აი აქციებზე ვინც დარჩა, ყველა ნაცები არიან და deep state-ის აგენტები და ასე შემდეგ, მაგრამ საიდან მეცნობა, კარგად არ მახსოვს, მედიაში ისმის ხოლმე ხშირად. მაგრამ მაგასაც რო თავი დავანებოთ, კაცო, 4 ოქტომბრის მერე თუ აღარ დადიხარ, 4 სექტემბერს იყავით? 4 აგვისტოს იყავით? 4 ივლისს ან 4 ივნისს იყავით? რავი, სადამდე ჩავიდე ახლა. და კიდე ერთი ამბავი მახსენდება მაგაზე რა. ქოცები რო ეჩხუბებიან ხოლმე ევროპას და რო ლანძღავენ იმის მერე, რაც თავიანთი დანაშაულებებით და შეცდომებით იქ აღარ ჩაესვლებათ და ხელს რო არავინ ართმევს და ევროპა რო აღმოჩნდა და კოლექტიური დასავლეთი, deep state და უბედურება და გარყვნილი და ასე შემდეგ. აბა თავის თავს ხო არ დააბრალებენ რამეს, ხო სხვის ბრალი უნდა იყოს ყველა ვარიანტში. რაღაც ეგეთი ვარიანტია რა, აქციაზე რო აღარ მიგესვლება, ვიღაცის ბრალი უნდა იყოს, რა ვიცი, ნაცების ბრალი იყოს, მოდი და ვთქვათ, რომ იქ იმიტომ აღარ მიდივართ, რომ ნაცები არიან, აი ესენი ყველა ნაცები არიან. ან ეს პარალელი საიდან გამახსენდა ქოცებთან, არ მახსოვს, მაგრამ მე მგონი ძალიან ზუსტია.